საბავშვო ბაღი მამიკოები გთავაზობთ ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად გასაოცარ ოჯახურ გარემოს ბავშვებისთვის. 3 მარტს საოჯახო კინოკომედიის YouTube პრემიერა. დედის დღე სუპერ მამიკოებთან ერთად. სამსახურს ანაირად ვერ შევუღებთ რა. გვინდა ვწყებ რა. თქვენ უნდა მიხედოთ ჩვენ შულებს? დიახ, ქალბატონო, ჩვენ უნდა მივხედოთ. ჩვენ ორი მზრუნველი მშობელი ვართ, რომლებმაც გადაწყვიტეთ საბავშვო ბაღის გახსნა. მეგობრები, რომლებმაც სამსახური დაკარგეს, ყველაზე უცნაურ ნაბიჯთან საბავშვო ბაღს ხსნიან. ეს ალბათ ერთი წლის გადასახადია. არა. მხოლოდ ერთი თვის. სასაცილო სიტუაციები. სახალისო თავგადასავლები და ბავშვებისგან მიღებული ცხოვრებისეული გაკვეთილები. ბავშვებთან ურთიერთობა კი გამომდის, კარგად, მაგრამ რაღაცა ჩემი სამომავლო კარიერისთვის ახლა ბაღში. როცა საქმე შვილებს ეხება, მამიკოები ნამდვილ სუპერგმირებად გადაიქცევიან. ორშაბათს საღამოს 9 საათზე სუპერ მამიკოები.